მეგობრებო, ეხლა ვიმყოფებით ჩვენ ისევ სოფელ კარსანში, მოვინახულეთ გეოფიზიკის ობსერვატორია. დაავადებული პაციენტები, რომლებიც გარდაიცვლებოდნენ, აქ იყო მიწის ქვეშ დიდი გვირაბი. ამ გვირაბში მარხავდნენ ამ ადამიანებს. აი ესეთი გვირაბია. ჰამურები არ ჩანან ჯერჯერობით, რომელიც ეხა კოღოებით არის ავსე. აი ეს ამოშენებულია აგურით. ვიღაცას გადაუნტვრევია, ამოლოქული იყო ეს და აქ შევიხედოთ რა ხდება. აი ნახეთ, დანადგარი იყო ასეთი ამ წესს მაგვარი, ჩაბმული იყო აი ეს დიდი ბეტონის ფილა და აი აქ არის დიდი სახურავი, ვით არის, რომელსაც წევდნენ ხოლმე, აიწეოდა ეს სახურავი, იღებოდა და შიგნით ჩაყავდათ მიცვალებულები. აქ საჰაეროა. ხო, სხვა მე დანიშნულება ამ გვირაბის რა უნდა ყოფილიყო? ჩადის მიწაში.